ფასების სტაბილურობა არის ეროვნული ბანკის ფუნქცია. იმის წარმომადგენელი საერთოდ ამ კომისიაში არ ყავთ. ანუ ესეც აჩვენებს თუ რამდენად ფარს. დამატებით ღირებულების გადასახადი ხო ემატება. ხო? დისტრიბუცია ხო რაღაცა უნდა მოიგოს. გერმანიაშიც ხო ემატება, კაცო ხა. გერმანიაში ემატება გადასახადები. ეცვა უფრო მეტი იქნება იქ გადასახადები. ისე მთავარ მაღაზიის ქირა უფრო ძვირი იქნება გერმანიაში. დენის გადასახადი უფრო ძვირი იქნება. ხელფასები სუპერმარკეტებში უფრო მეტი იქნება გადასახდელი. ანუ უფრო მეტი ხარჯია. ხდი? სხვანაირად ყველაფერში მეც იხდება. მაინც უფრო იაფი როგორ გამოდის. ანუ სუსით მდინარაძე იარაღით როდი შემოვა შენთან არიცი, სასამართლოს დავას ანუ სრულ აბსურდს როდის წააგებ ის არიცი, ფარცხალაძესნაირი კრიმინალი როდის მოგადგება ის არიცი, ან ღარიბაშვილისნაირი კორუმპირებული როდის მოგთხოვს ის არიცი. გესმის? ამიტომ ზდიან ბეროვან დღევანდელი ვითარება, აი დღეს როცა ვლაპარაკობ ჩვენ ამ თემაზე, ხვალ და ზეგ იქნება სანაწყო 11%-იანი ეკონომიკის ნახევარზე მეტი მოდიოდა იმ ქონებაზე, რომელიც დაუბეგრავად შემოიტანა ბიძინა ივანიშვილმა საქართველოში 200 მილიონი გადასახადი არ გადაიხადა და ქართველებს უთხრა რომ თქვენ გამდიძრთ. აგროჰაბში შევიდა პირველი და გააპიარეს. ხოიცი ვისი ახვლედიანის. ახვლედიანი არის იმის ძმა, ვისთანაც ოფიციალური ვერსიით სახში თორნიკე რიჟვაძემ თვითმკვლელობას წააგო. როგორც წესი, არა მარტო ფასებთან დაკავშირებით ყველგან ეგრე ხდება. ანუ შენ უნდა შექმნა ჯერ პრობლემა და შემდეგ მხსნელად უნდა მოევლინო საზოგადოება. მოგესალმებით. მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. საქართველოში ყველაზე დიდი პრობლემა მოსახლეობისთვის მაღალი ფასებია. ეს არის თემა, რომელზეც ოპოზიციას ყველაზე მეტი უნდა ელაპარაკა და ყველაზე ხმამაღლა ეყვირა. თუმცა იმის ვაგირობთ, რომ ოპოზიციას ეყვირა მაღალ ფასებზე, ხელისუფლებამ დაიწყო ამ თემაზე ლაპარაკი და მაღალ ფასებს ბრძოლა გამოუცხადა. ირაკლი კობახიძემ დაიბარა თავისთან ცალკე დისტრიბუტორები, ცალკე სუპერმარკეტების ქსელების მეპატრონეები და ფასების დაწევა მოთხოვა. ოპოზიცია ამბობს, რომ ასეთი მეთოდებით ბრძოლა შედეგს ვერ გამოიღებს და პირიქით შეიძლება საერთოდ დეფიციტი მივიღოთ ქვეყანაში. რას ფიქრობს ოპოზიცია ხელისუფლების ახალ ინიციატივაზე? ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში და ჩვენი სტუმარი იქნება პარტია ფედერალისტების წევრი თენგო კირთაძე. მოგესალმებით, თენგო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და დღეს ვსაუბრობთ ფასების თემაზე, იმიტომ რომ ეს თემა გახადა ხელისუფლებამ ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ საკითხად. ის რაზეც ოპოზიციას უნდა ეყვირა, რომ მაღალი ფასებია, თვითონ ხელისუფლება აყვირდა და თვითონმა შემოგთავაზა მოგვარების ასეთი გზა. შექმნა კომისია, თან რამდენიმე სამთავრობო ცალკე, საპარლამენტო ცალკე, პლუს სუსმა საქმე აღძრა და როგორც ბოლოს გავიგეთ, საერთოდ სუსის წარმომადგენლები და ფინანსური პოლიციის წარმომადგენლები ერთად შევიდნენ დიდ სუპერმარკეტებში. და ნახეთ აგე რომ შეხვედრაზე, ერთ-ერთი შეხვედრის შემდეგ აგროჰაბის დირექტორმა თქვა, რომ კიო, ფასების დაწევა შესაძლებელია. ანუ აღმოჩნდა, რომ შესაძლებელი ყოფილა სუსის ძალით ფასებზე ზემოქმედება და რას ფიქრობ ამ თემაზე? ხო, იარაღით ბევრ რამეზე შეიძლება ზემოქმედება. ბინას რო კიდე და იარაღი დაგადო, შეიძლება არა მხოლოდ ფასი დამიკლო, არამედ საერთოდ უფასოდაც გადმომიფორმო. დაახლოებით გავს რაღაცას ხედავთ ჩვენ და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად მნიშვნელოვანია სწორი კუთხიდან დაუპირისპირდეთ ყოველთვის სამთავრობო პროპაგანდას, იმიტომ ხნო პოლიტიკა დაინტერესებულია არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად დასავლურ ქვეყნებშიც, რომ ახასიათებს, რომ ის თავისი შეცდომები არ გამოაჩინოს, არამედ სხვა მიზეზებს დააბრალოს და ავტორიტარულ რეჟიმებში, ისეთი როგორც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორი კუთხიდან დავარტყა და შენ რო თქვი, რომ ოპოზიციას უნდა ეყვირაო, ოპოზიცია ფასებზე წყვიროდა, მაღალ ფასებზე წყვიროდა და სისტემურ კორუფციაზეც წყვიროდა. სისტემური კორუფცია უკვე დაადასტურეს თვითონ რა. ეხლა უნდა მივიყვანოთ იქამდე, რომ მათი არასწორი პოლიტიკის შედეგად ის ეკონომიკური ვითარება, რაც ქვეყანაში გვაქვს, ესეც დაადასტურა. ანუ რაში მდგომარეობს პრობლემა? ფასს წარმოებაზე ზოგადად მოქმედებს უამრავი ფაქტორი, რა, ასეულობით ფაქტორი მოქმედებს. ეხა რაზეც ქართული ოცნება აპელირებს კობახიძის გამოსვლა, რომ თითქოს დისტრიბუტორები, რიტეილები, რაღაც შეთანხმება შეიძლება არსებობდეს, რაც განსაზღვრავს მაღალ ფასს. ეს შეიძლება იყოს პრობლემის, ანუ თლიანი ფასს წარმოების ჯაჭვის 5%. და თუმცა შეიძლება იყოს, ხო? შეიძლება იყოს, მაგრამ აი ხა მივალ მაგამდე რა. საბჭოთა კავშირი ხო გახსოვს? აი ჩვენ დაახლოებით ერთ თაობის ხალხი ვართ და ბოლო პერიოდი მაინც გვახსოვს მაღაზიებში პროდუქტები არ იყო. ტალონებზე იყო, ტალონებზე იყო, ანუ დეფიციტი იყო, ხო? მაგას ქვია დეფიციტი, საქონელზე იყო დეფიციტი.
ეხა რიტორიკული კითხვა, ეს დეფიციტი საბჭოთა კავშირის სისტემის და გაუმართავი ეკონომიკური მოდელის ბრალი იყო თუ იმ მაღაზიის დირექტორის, რომელმაც შეიძლება რამდენიმე პროდუქტი დახსქვევით გაყიდა. ხო? ანუ სისტემური მოწყობის ბრალი იყო დეფიციტი, რასაც შემდეგ მაღაზიის დირექტორის იყენებს, რომ რაღაც 2 კაპიკი თავისით გააკეთოს. როგორც კი სისტემურად ეს პრობლემა მოგვარდებოდა, ანუ თავისუფალი ვაჭრობა იქნებოდა და ფასებს სახელმწიფო არ განსაზღვრავდა და სხვა ეკონომიკურ მოდელზე გადაიწყობოდა საბჭოთა კავშირი, მაშინვე აღმოიფხვრება დეფიციტი, იმიტომ რატომ უნდა იყოს მაღაზიაში დეფიციტი. იგივე სისტემა, იგივე პრობლემა გვაქვს დღეს პროდუქტებთან დაკავშირებით საქართველოში. ანუ რა არის? რა მოქმედებს ფასებზე, რა? ზოგადად ბიზნესზე, ეკონომიკურ გარემოზე. პირველი მთავარი, მაგიტო ამბობდა ბენდუქიძე, რომ კითხვაზე თუ რა არის მთავარი ეკონომიკური რეფორმა, ამბობდა დამოუკიდებელი სასამართლო. ხო, ვითომ შეიძლება რა შვაში ეკონომიკა და დამოუკიდებელი სასამართლო, მაგრამ პირველია მართლა, იმიტომ დამოუკიდებელი სასამართლოს არარსებობა განაპირობებს შემდეგ პრობლემების მთელ ჯაჭვს, რომელიც ურთიერთქმედებაში შედიან ერთმანეთთან და ჩვენ ვიღებთ ისეთ გარემოს, როგორიც არის საქართველოში. არასწორი ფისკალური და მონეტარული პოლიტიკა ქართული ოცნების. ეხლა მაგალითი რო ავიღოთ, ბოლო 5 წლის განმავლობაში ფულადი მასა საქართველოში გაიზარდა დაახლოებით 2.5-ჯერ. როგორ ეს M2 მასა, ანუ ფული მიმოქცევაში. მე იმას არ ვამბობ, რომ ერთ-ერთში იწვევს ფულადი მასის გაზრდა ინფლაციას და ანუ ფასების ზრდასაც, მაგრამ რომ მასშტაბი რო გვესმოდეს ეს რამ ხელა, იგივე პერიოდში რუსეთი რო ავიღოთ, რომელიც მე-5 წელი იწყება ამ ხელა ომშია ჩაფლული და ყველაფერი სახელმწიფოსია, ყველაფერი სახელმწიფომ უნდა დაასტიმულიროს, ბევრი სუბსიდიები ჭირდება და ანუ ფული ჭირდება სანქციების პირობებში და თვითონ ბეჭდავს. იგივე პერიოდში რუსეთში არის გაორმაგებული მხოლოდ, ანუ რო შევადაროთ. ამაზე ჩვენთან 2.5, ანუ უფრო მეტად გაიზარდა ვიდრე რუსეთში. ეს არის მათ შორის ერთ-ერთი ფაქტორი, იმიტომ თუ ბევრი ფულია მიმოქცევაში, ეს გარკვეულწილად მოქმედებს ფასებზეც. ის ადამიანი, რომელიც ამაზე პასუხისმგებელია, ანუ მისი მანდატი ფასების კონტროლი ვისიც არის, კონსტიტუციურად და ორგანული კანონით საქართველოში განსაზღვრული და საქართველოს მოქალაქეები თვეში 38,000 ლარს ხელფას უხდიან. ნათია თურნავა იმ კომისიაშიც კი არ შეიყვანეს. ეროვნული ბანკის ხო, წარმოგიდგენია რა სიგიჟია მე რა? ანუ ფასებთან დაკავშირებით შექმნეს კომისია და ვისი უფლება მოვალეობა პროცესში კონსტიტუციაშიც კი წერია ხო და მაგას ეროვნული ბანკის ერთადერთი ეგ არის მთავარი ფასების სტაბილურობა, ანუ პირდაპირ წერია ფასების სტაბილურობა არის ეროვნული ბანკის ფუნქცია. 38,000 ლარს უხდით და ასობით მილიონს ხარჯავს ბიუროკრატიულ ხარჯებში ეროვნული ბანკი. მის წარმომადგენელი საერთოდ ამ კომისიაში არ ყავთ. ანუ ესეც აჩვენებს თუ რამდენად ფარსია. ანუ შეიქმნა რაღაც კომისია, რომ ამ კომისიამ იმ ბიზნესებთან, რომელთა უდიდესი ნაწილი, ან ქართული ოცნების ბიზნესი, ან ქართულ ოცნებასთან აფილირებული და მისი შემომწირველია, რომელიც ღიად, ანუ ფორმალურად სწორადაც აფინანსებს ქართულ ოცნებას და გაცილებით მეტი შავათმი აქვს საერთო კასაში, რაც აქვს პარტიული. ფასების პრობლემა ზოგადად. ანუ ოცნებას აფინანსებენ და ეხლა ოცნება ცდილობს მათ რაღაცები დააძალოს. ოცნება მათ არაფერში არ დასჭის, იმიტომ საკუთარ თავს ხო არ დასჭიან. თუ რაღაცაზე გაურიგდება, დაუშვათ რა, ჩვენ ხო არ ვიცით რა მოხდება. იარაღით როცა ვიღაცა დაგადგება, შეიძლება რაღაცაზე დაგელაპარაკოს, რაღაცა დაგაკლებიოს, რო აჩვენოს, ანუ პიარულად ეს რო გაყიდოს, მაგრამ მეორე ჯიბიდან რა ტენდერს მიცემს, რა სუბსიდიას, რა ახალ კანონის ხვრელს შემოიღებს, ირიბათ რო ფული მიცეს, ამას ჩვენ ვერ გავიგებთ. ამიტომ შეიძლება იქ საერთოდ ძალობა არსებობდეს, რომელიღაცა ბაზრის მოთამაშებში, რომ ანუ გაუგორონ ეხა კობახიძეს და ბიძინა ივანიშვილს და თქვათ, რომ აი სამთავრობოს სწორი მუშაობის შედეგად აღმოიფხვა პრობლემები და რაღაც რომელიღაცა ბრინჯის სახეობა, რასაც ჩვენი მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა ისედაც არ მოიხმარს, არ 15 ლარიან ბრინჯზე მაღალი ფასია ვიდრე გერმანიაში რო არ დარებენ 15 ლარიანი ბრინჯის მომხმარებელი საქართველოს შეიძლება იყოს 2%. საქართველოში აბსოლუტური უმრავლესობა მოიხმარს 5-6 ლარიან ბრინჯს. იმიტომ მივდივართ ეხა მეორე მთავარ კომპონენტზე, იმიტომ როდესაც მიწოდების მხარეს უყურებთ ჩვენ ყოველთვის, რომ აი ვამბობთ მიწოდების მხარი არის, რომ აი საზღვარი გადმოკვეთა, რა ემატება, იქ შემდეგ დისტრიბუტორმა თავის ხარჯი დაამატა, იქ დამატებით ღირებულების შემოსავლა. მოთხოვნის მხარეს უნდა შევხედოთ. მოთხოვნის მხარე ნიშნავს ყიდველ უნარიანობას. გავიგე, მაგრამ ჩვენთან საშუალოა ამბობს, რომ საზღვრიდან მაღაზიამდე 86% ემატებაო და ეს ბევრია ძალიან. ხო, ნუ ბევრია ვინ დაადგინა, ანუ რანაირად შეიძლება ქვეყნებშიო. ხო, იგივე საწყობიდან მაღაზიამდე გაცილებით ნაკლები. იმიტომ არ ხდება, რომ უამრავი მილიონი ფაქტორია, იმიტომ დიდი ეკონომიკა
როდესაც რაღაცა შეისყიდის მაგალითად, პირობითად ჩვენ შევისყიდით ერთი და იგივე მწარმოებელთან, ხო? შენ გინდა 1000 ერთეული პროდუქტის და მე მინდა 100000. ეს იმას ნიშნავს, რომ მე თუ 100000 შევუკვეთავ, ფასს თითო ერთეულში მივიღებ ლარნახევას და შენ თუ 1000 შევუკვეთავ, მივიღებ 3 ლარად. ანუ უკვე განსხვავება გაქვს შესყიდვის მომენტში, სხვადასხვა ფასია. პლუს მილიონი კომპონენტია, რომელსაც შენ საბაჟო გადასახადი ემატება. ანუ 87% ფასნამაზე რო ლაპარაკობ, საბაჟო გადასახადი რო ემატება. შენ საბაჟოს გადასახადის გამოკლებით. არა, საზღვართან რომ მოვა ხო, დამატებითი ღირებულების გადასახადი ხო ემატება, ხო? დისტრიბუციამ ხო რაღაცა უნდა მოიგოს. გერმანიაშიც ხო ემატება, კაცო ხა. გერმანიაშიც ემატება გადასახადი ეჭვებს უფრო მეტი იქნება იქ გადასახადები. ისე მთლიანად მაღაზიის ქირა უფრო ძვირი იქნება გერმანიაში. დენის გადასახადი უფრო ძვირი იქნება. ხელფასები სუპერმარკეტებში უფრო მეტი ექნება გადასახდელი. ანუ უფრო მეტი ხარჯია. ხდი? სხვანაირად ყველაფერში მეც იხდება, მაინც უფრო იაფი როგორ გამოდის. იმიტომ რომ სხვანაირად იგეგმება ბიზნესი გერმანიაში, სხვანაირად იგეგმება ბიზნესი საქართველოში. საქართველოში რისკიან გარემოში, სადაც არ არსებობს სასამართლო, არის კორუმპირებული გარემო, არასწორი ფულად საკრედიტო პოლიტიკა, მონეტარული პოლიტიკა, იქ იგეგმება ამ რისკიან გარემოში ბიზნესი იგეგმება, ანუ სწრაფად უნდა გაკეთდეს რაღაც შენმა კაპიტალმა უკუგება უნდა მოგცეს სწრაფად. იმიტომ რომ საშუალოდ ერთი ქართველი თვეში ხარჯავს 540 ლარს. ანუ უნდა წარმოვიდგინოთ ეს 540 ლარს. ხარჯავს თვეში საშუალოდ. მაშინ როცა გერმანელი ხარჯავს 5000 ლარს. ხედავ, აი ესეთ ეკონომიკაზე შენ შეგიძლია ხანგრძლივი პერიოდზე დაგეგმო ბიზნესი, იმიტომ დაზღვეული ხარ, ზუსტად იცი შენი შემოსავალი რა არის და საქართველოში არ იცი ხვალ რა მოხდება. ანუ სუსით, მდინარაძე, იარაღით როდი შემოვა შენთან არ იცი, სასამართლოს დავას, ანუ სრულ აბსურდს როდის წააგებ ის არ იცი, ფარცხალაძესნაირი კრიმინალი როდის მოგადგება ის არ იცი, ან ღარიბაშვილისნაირი კორუმპირებული როდის მოგთხოვს წინს ის არ იცი. გესმის? ამიტომ ზდიან ბერავენ ფასზე. რა თქმა უნდა, სხვანაირად ოპერირება გიწევს, შენ ამას უბრალოდ ვერ შეადარებ. და ჩვენ როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ევროპაში გვინდა, ესეც ერთ-ერთი ფაქტორია. ჩვენ მარტო იმაზე კი არ ვილაპარაკობთ, რომ უნდა ილაპარაკოს აქ სახელმწიფომ და ოპოზიციამ ან სამოქალაქო სპექტრმა, რომ რაღაც პროდუქტი ღირს პირობითად 5 ლარი და ძვირია ძალიან საქართველოს მოქალაქეებისთვის. საქართველოს მოქალაქეებისთვის 5 ლარიანი პროდუქტი რატოა ძვირი მაგაზე უნდა ვილაპარაკოთ. ისევ იმ 540 ლარზე მივდივართ. წარმოგიდგენია, ანუ 10 ჯერ ნაკლები ვიდრე გერმანიას. ხო და ეგა ცოტა აი ადამიანისთვის ეს არის ძალიან გაუგებარი, ხო? გერმანიაში უფრო დიდი ეკონომიკა, უფრო მეტი შემოსავალი აქვს და პროდუქტი ღირს უფრო იაფი. ჩვენთან უფრო დაბალი შემოსავალი აქვს, ხალხს უფრო ღარიბები ვარ და პროდუქტი ღირს უფრო ძვირი. და ნუ ერორია რა ამ ადამიანის კონტექსტში ხა. შენაირად გამოდის ეგრე. რა ზუსტად ეგრე რისკები. სადაც მაღალი ეკონომიკა, იქ ინფლაციაც უფრო ძვირი. ვინ აიღებს საბანკო კრედიტს უკეთესი კონდიციებით? მდიდარი თუ ღარიბი, რომლის მყიდველუნარიანობა კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ანუ ყველაზე ღარიბები ბანკშიც რო ვერ იღებენ კრედიტს, ხო იცი? და შემდეგ ან ლომბარდებში მიდიან, ან რაღაც 30%-ზე უნდა აიღონ. ესეც ხო უსამართლობა, სინამდვილეში რომ დაფიქრდები, ესეც რისკებიდან გამომდინარეობს. ანუ ბიზნესმა უნდა გათვალოს რისკი, ანუ თავისი ამონაგები როდის მიიღებს და დაზღვეული იქნება თუ არა მეტნაკლებად იმ სამართლებრივი სივრცეში, რომელიც არის ქვეყანაში. ასე იგეგმება. და ჩვენთან რადგანაც ყველა ფაქტორი მორყეულია და ყველაფერი ივანიშვილის ბრალია, ანუ მისი რეჟიმის ბრალია, იმიტომ სასამართლო რომ მიტაცებულია ივანიშვილის ბრალია. მის მიერ დანიშნული ჩინოვნიკები ყველა კორუმპირებული რო არიან, მისი ბრალია და ამას უკვე თვითონაც აღიარებს, ხო? ოღონდ deep state და ვიღაც, ანუ ღარიბაშვილმა ძალიან ბევრი გთამი რო აიღო, ლილუაშვილმა ბავშვებს რო საბავშვო ბაღიდან ფული მოპარა და ვიღაც თურქ ბიზნესმენებს რო მიეყიდა $1,000,000 ეს ყოფილა თურმე deep state-ის ბრალი და არა ბიძინა ივანიშვილის, რომელმაც ქვეყნის მხსნელად შემოგთავაზა ეს კადრები. და ჩვენ ეხა მოვდივართ და ვლაპარაკობთ იმაზე, რომ აი ის დისტრიბუციის კომპანია 5%-ით მეც ხო არ იღებს. ანუ ეგ ბიზნესში რა საქმეა? ანუ შენ თუ მაგალითად მარჟა შეგიძლია ბიზნესში დაიჭირო 25%. თუ გაძლევს ეს ბაზარი ამის საშუალებას, დაიჭერო 25%. მაგრამ თუ ეგ არის არაკონკურენტული გარემო, ანუ ერთმანეთში გარიგება თუ ხდება, ეგ ხო აღარ არის უკვე სამართლიანი კონკურენცია. არა, შეხედე ნახე, ერთმანეთში საუბარია რაღაც კარტელურ გარიგებებზე. ხო და ნახე შეხედე ეს კარტელური გარიგებას და ეს მონოპოლიური რაღაცეებიც, ანუ როგორი რაღაცა იცი, თეორიული პრობლემები, რომელიც შეგიძლია ესე შემოიტანო ისე, რომ არავინ ფაქტობრივად მის შინაარს არ დაუკვირდება და ანუ პრობლემის იდენტიფიცირება
გეგონება რომ მოახდინე აი კარტელური გარიგება და მონოპოლიური სამსახურის არარსებობა ეგეც სისულელებზე და მთავარ პრობლემებზე აი წითელი ქაშაყის ტაქტიკა. წითელი ქაშაყის ტაქტიკა ფილმში ან ნაწარმოებში საეჭვო პერსონაჟს რო შემოიყვანს, თქვათ მაგალითად. გამოჩნდა საეჭვო პერსონალი, რომ იფიქრო იმაზე, რომ აი მაგალითად ეს უნდა იყოს ბოროტმოქმედი, რადგან დიდი ხნის განმავლობაში ვერ გაიგო ვინ არის ნამდვილი ბოროტმოქმედი და ბოლოს გაარკვიო ეს, რომ თავიდანვე არ იცოდა. ზუსტად ეგრე ამაზე მეტის აქცენტი. ანუ შეხედე ნახე კარტელულ გარიგებაზე როცა ლაპარაკობ რა არის კარტელი შეთანხმება, ხო? შენ თუ ბაზარზე ყავს მაგალითად რამდენიმე მოთამაშე და ისინი შეთანხმდნენ რომ ფასებზე მოელაპარაკონ ამას არ დაუწიონ ხო ეს სიგნალი ხო მიდის რომ ფასი მაღალზია სხვა ბიზნესებზე ვიღაცა რიტეილს კი არ არის მიბმული ან უძრავი ქონების სააგენტოს კაპიტალს აინტერესებს უკუგება მოგება მე თუ დავინახე უძრავ სექტორში თუ ვაკეთებ ბიზნესს და დავინახე რომ საცალო ვაჭრობა გაცილებით დიდ მარჯას მიტოვებს ბიზნესის მე იმათი შეთანხმება ფეხებზე არ მკიდია შემოვალ ჩემი კაპიტალით იმათ გავაკონტროლებ და მე ვიშოვი მილიონებს იმათ მაგივრ ესე ხდება ანუ თავისუფალია ბაზარი ხო დაინახე შეხედე მივდივართ პრობლემადან თავარ პრობლემამდე მივდივართ ამიტომ არ უნდა მივცეთ საშუალება ამაზე აპელირების ანუ ეს პროპაგანდის სამსახური გამოვა უნებურად და გაუთვითცნობიერებულად იმიტომ ძირითადი 95% აი ესე რო ავიღოთ ეხა უხეშად რო დავყო რა ანუ ამ პრობლემის 95% არის ივანიშვილის რეჟიმის დამსახურება მის მიერ გამოწვეული და თუ ჩვენ ამას გამოვასწორებთ ანუ დამოუკიდებელ სასამართლო გვექნება უსაფრთხოების პრობლემას მეტნაკლებად გადავჭრით კორუფცია ამოიძიება ბაზარზე შესვლა თავისუფალ არა სიძველუნარიანობა ერთ დღეში ხო არ გაიზრდება ეტაპობრივად ხო და ერთ დღეში მაგ მოლოდინი არ უნდა კონდეს ყველა ვინც გვეუბნება რომ საქართველოში მოქალაქის სიძველუნარიანობას ერთ დღეში გაზდა შეიძლება ის არის მატყუარა ხო და მატყუარა ეგრე უნდა ვამხილოთ მაგრამ ჩვენ გვაქვს ყველანაირი შესაძლებლობა მათ შორის ევროპის კავშირში ინტეგრაციის გზის გაგრძელებით რაზეც უარი თქვენ რომ ქართველების ყიდველუნარიანობა გავზარდოთ ჩვენ ეხა FDI რო იქნებს ყოველწლიურად ეკონომიკური ზრდა ყველაზე მაღალი გვაქვს ევროპაში ანუ ეხა ეს გასაგები ეგეც კი არის ნახე შეხედე რა ხდება ეს ნაწილობრივ ცოტ-ცოტა ილექება საქართველოს მოქალაქეების ჯიბეებში ანუ ცოტ-ცოტა ილექება მაგრამ ძირითადი არის ან კორუფციულ გარემოში შემოდის ზუსტად ისეთი კაპიტალი რომელსაც სწრაფი უკუგება ჭირდება ამიტომა ოფშორების კანონებს ვიღებთ ამიტომ იქ რაღაცები ოქროს შემოტანაზე DGG-ს გაუქმება ანუ ხო ხტები რა სეგმენტზე არის გათვლა ჩვენთან ეხლა ოფშორს თუ აკეთებ საქართველოში დაახლოებით უნდა იცოდე როგორი კაპიტალი შემოვა იმიტომა ბიტკოინების ქარხნები რო გახდა საქართველოში რაღაც საინტერესო იმიტომ რომ ესეთ კაპიტალს ჭირდება რომელსაც უნდა სწრაფი უკუგება ეს ტოვებს ანუ აქ თანაზომიერად განაწილებაზე ისედაც არ არის მაგრამ რჩება არ ვიცი 1000 2000 3000 ადამიანის ძირითადი მოთამაშეების ვინ სისტემაზე არის ჩამოკიდებული მათ ჯიბეში და მოქალაქეებზე ხო ეხლა ცოტა მეტი ტურისტი თუ შემოვა შორის კობახიძე იმედის ეთერში რომ აი ეკონომიკური ზრდა გვაქვს მაღალია მაგრამ მოსახლეობაზე არა ესახება იმიტომ რომ ფასებია მაღალიო და ვერ გზნობენ ამასო ანუ ფასები უფრო სწრაფად გარბის ვიდრე მათი შემოსავალი იმატებსო და ამიტომ უნდა მივხედოთ ფასებს ზუსტად მაგათი გამოწვეულია ანუ ფასებს კი არ უნდა მიხედონ კობახიძე ის კორუფციული სისტემა რის მსახურადაც აქცია ბიძინა ივანიშვილმა აი მაგაზე უნდა ილაპარაკოს მაგრამ კობახიძე ხამაზე ხო არ ილაპარაკებს ანუ გამორიცხულია ქართულმა ოცნებამ მართლა არსებითი პრობლემები რომელიც გვაქვს და რომელიც ტოვებს საქართველოს მოქალაქეებს სიღარიბეში ის გამოასწოროს არა თუ გამოასწორებს დღევანდელი ვითარება აი დღეს როცა ვლაპარაკობ ჩვენ ამ თემაზე ხვალ და ზეგ იქნება სანატრელი რატო თუ ეს რეჟიმია შეიცვალა იმიტომ იზოლაციის სპირალი უფრო ნეგატიურ შედეგებს მოიტანს ამ ქვეყნისთვის რა გაცილებით ნაკლები კაპიტალი რომელიც აი სწორედ რაღაც დაგეგმარებით არის შემოსული სამუშაო ადგილების შექმნით და არა უბრალოდ ის რომ მაგალითად ბიძინა ივანიშვილმა ოფშორული კანონი რომელიც მიაღებია გამოიყენა და ჩვენ გაგვეზარდა ეკონომიკური ზრდა ანუ შეხედე რა ნონსენსია 2025 წელს იანვარში გქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ამ 11%-იანი ეკონომიკური ზრდის ნახევარზე მეტი მოდიოდა იმ ქონებაზე, რომელიც დაუბეგრავად შემოიტანა ბიძინა ივანიშვილმა საქართველოში და თავისი კომპანიების აღრიცხვაზე შეიტანა. ეხლა წარმოვიდგინე რა ქნა 200 მილიონი გადასახადი არ გადაიხადა და ქართველებს უთხრა რომ თქვენ გამდიძრდითო. ესა ნონსენსი ამ ეკონომიკური ზრდის. პლუს ფული აისახა ეკონომიკაში, მაგრამ ბიუჯეტში არ შევიდა. ხო, ბიუჯეტში არ შევიდა და
ქართველებს ეუბნება რომ დიდრდებიო შენ ანუ ხო ხედავ ნონსენსი ამიტომ ეს სისტემა საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერმა მარია ზახაროვამ თქვა რომ საქართველოს რო ეგეთი ეკონომიკური ზრდა აქვს ჩვენ რუსეთის დამსახურებაა დიდწილად ხო ამაში არის გაუკონკრეტებია ხა რა ანუ 2022-ში როდესაც ომი დაიწყო და შეიჭრა ფართომასშტაბიანი შეიჭრა განახორციელა უკრაინაში მაშინ იყო კაპიტალის გადინება რუსეთიდან საწყის პერიოდში. ანუ ჩვენთან შემოვიდა დაახლოებით 3-4 მილიარდი დოლარით მეტი, ვიდრე როგორც წესი შემოდის. და პატარა ეკონომიკის პირობებში 3.4 მილიარდი დოლარი ხო ამან დაადებია. ხო, მაგრამ იმიტომაც მერეც გაგრძელდა მაღალი ეკონომიკა. გაგრძელდა იმიტომ, რომ ჩვენ ვართ ომის პროფიტიორი, ანუ ბენეფიტს ვიღებთ უკრაინის ომიდან ეკონომიკური თვალსაზრისით. იმიტომ, რომ მომიჯნავე, ანუ მოსაზღვრე ქვეყანა ვართ და ვართ გზა, რომელიც ატარებს სანქცირებულ საქონელს. ეს იმას კი ანიშნავს, რომ აუცილებლად ბიზინა ივანიშვილი ან კობახიძე უნდა იყოს ჩართული ამაში. ანუ სქემა ეგეთი, რომ საქართველოში შემოდის, იმპორტზე გადის, შემდეგ რეექსპორტზე. უზბეკეთში. რანაირად შეიძლება ძვირადღირებული მანქანების რეექსპორტი გაზრდილიყო წლების განმავლობაში ყოველ წელს უზბეკეთში იზრდებოდეს 300, 400, 500%. ხო ხტები? და შემდეგ უზბეკეთის სახსტატის მონაცემები რო აიღო, ჩვენგან გასული უზბეკეთში რეექსპორტზე მანქანების 95% უზბეკეთში დანიშნულების ადგილზე კი არ ჩადის. ანუ გზაში ვიხდება გადანაწილება და ხო ვიცით სადაც გასაგები. ამით შენ ძალაუნებურად სარგებელს იღებ, რა თქმა უნდა, ხო? ანუ ეს გზები რო ხა გადმოლაგდა აქეთ მხარეს, ანუ ეს ომის ბენეფიტი მიიღეს. არაფერი არ გაუკეთე, პირიქით ყველაფერი გააფუჭეს, მაგ თვალსაზრისით. არასწორი ფისკალური და მონეტარული პოლიტიკა ქონდა, ფული ბეჭდეს ბევრი, რამაც მცირედით ასევე გამოიწვია. აი, ზემორი გაიზარდა რომაბობ, შენ ბეჭდის გამო გაიზარდა თუ უბრალოდ სესხები პროცენტი ხო, ანუ მათ შორის, ანუ როგორი რაღაცა იცი, რომ ეროვნული ბანკი თავის იმაშუება, ნუ კერძო ბანკებით შემდეგ სესხებს რო გაცემენ, ეს რეფინანსირების განაკვეთით შემდეგ ეროვნული ბანკი აწუდის ლიკვიდობას, ანუ კერძო ბანკსაც შეუძლია, რა თქმა უნდა, ემორი მასის გაზრდა ამ თვალსაზრისით. თუმცა, ნუ გარემო შეიმაშვება რა, ანუ ეგეთი კაპიტალი როგორც კი შემოვიდა, ეს იწვევს ძალაუნებურად. ამიტომ არ მithქვამს, რომ ანუ ემორი მასის გაზრდის ბრალია ყველაფერი, არა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი. ისიც რომ სახელმწიფო მაგალითად სუბსიდირებას აკეთებს ისეთი სფეროების, ანუ ეხლა როდესაც ხედავს, რომ იზოლაციაში მიდის, უფრო მეც დაიწყებს რაღაც სფეროების სუბსიდირებას, ანუ სააგენტოს თუ რაღაცას რო ეხა ცენტრალური სააგენტო რაღაც შესყიდვებისთვის. აი ეგეთ სიგიჟეების გაკეთებას დაიწყებენ, ხო? ჩვენ გვახსოვს ეგეთი სააგენტოები ზიმბაბვედან, გვახსოვს ვენესუელადან, გვახსოვს არგენტინიდან, ანუ პერონისტებმა არგენტინაში გონი არ ვიცი, სიმდიდრით მეხუთე ქვეყანა, 5-ე შედიოდა მსოფლიოსი არგენტინა, ხო? და 10 წლეულების განმავლობაში პერონისტები იქამდე მიიყვანეს ესეთი მდიდარი ქვეყანა, რომ გადარეული ლიბერტარიანელი ბენზომეთი ხერხით ქუჩაში რო დადიოდა ის გახდა საჭირო. ანუ ის აირჩია ხალხმა, რომელიც არგენტინის კულტურაში და წარმოდგენაში საერთოდ არ ჯდებოდა. ხო, მაგიტომ ამბობდნენ, რომ მას არანაირი შანსი არ აქვს, მაგრამ იქამდეა მისული უკვე გარემო, რაც პოლიტიკამ დამართა. და ჩვენთან ამას ემატება უდიდესი საგარეო რისკები, გაცილებით დიდი, ვიდრე არასწორი მადუროც შევარდა, ხო, რაღაცა ჯარით სუპერმარკეტებში თუ პოლიცია 2013-ში შევარდა მაგალითად, როდესაც ელექტრონიკის საქონელზე ფასების დარეგულირების მცდელობა ქონდა, ნაწილობრივ დარეგულირების. შემდეგ 2015-ში სურსათ, იმიტომ ეს პოპულისტური ქმედებები, აი რასაც კობახიძე აკეთებს, რომ აი ხა ჩვენ რადგანაც კვლევებში ამოდის, რომ მოქალაქეები ფასებს მტკივნეულად აღიქვამენ, იმიტომ ხო სამი მთავარი ის არის ფასები, დასაქმება, ეკონომიკური მდგომარეობა, ანუ სიღარიბე, ეს არის რაც თანმდევი პროცესია ივანიშვილის პერიოდის საქართველოსი. ანუ არ იცვლება ეს. ამას როგორღაც მაგრამ როგორ უნდა უშუალოს, ანუ თვითონ ხუყავთ ეკონომიკური მრჩეველები. ხო იციან, ეს კი არ არის ხა რაღაცა საიდუმლო, რაზეც მე ვლაპარაკობ. ეს არის ეკონომიკური ანაბანი, ანუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ შენ კეთილდღეობა, რეალური კეთილდღეობა გაზარდო ქვეყანაში. ეს ხო იცის. რეალური კეთილდღეობა როგორ უნდა გაზარდოს? რა ქნას ეხა იმას რა ქვია, მანუჩად ცაცუას, ჩინჩალაძეს, მურუსიძეს უთხრათ დამოუკიდებელი იყავით, ანუ სასამართლო გაანთავისუფლოს. დასავლეთში ინვესტორებთან ჩავიდეს, რა პირით ჩავიდეს, რომელი დასავლელი ინვესტორი სერიოზული შემოვა დღის მდგომარეობით საქართველოში, როდესაც ამ ხალხს აბრალებს, ქართველების გაჟღლეტვა გინდოდათ და ომში გვითხრებდითო, ხო? ანუ თვითონ ჩაუჭრა ქვეყანას ის შესაძლებლობები,
ინტეგრაციის პროცესი, ეს ყველაფერი ჩაუჭრა თვითონ და ეხლა ჭირდება რაღაც გამოსავალი აქედან ვიღაცას ხო უნდა დააბრალო შენ? ხო, მაგრამ ჩვენ ხედავთ თვითონ, ანუ დისტრიბუტორებიც და საცალო ვაჭრობის ქსელების ერთმანეთს აბრალებს, ანუ არ ვარყოფენ პრობლემას. უბრალოდ ამბობენ, რომ ისინი უმატებენ, ესენი ამბობენ, რომ ისინი кэшბეკებს გვახდევინებენ და რაღაც ძალიან ჩახლართულ სისტემაზეა საუბარი. გასაგებ ჩახლართულია დახელში რომ რაღაც პროდუქტი დადოს დახელზე, იმაში ცალკე ფულს ახდევინებენ და შენი მაღაზია ეს ზრდის ფულს. კი, გასაგებია შენი მაღაზია როცა არის შენ შეგიძლია რაღაც წესები დააწესო, გამიგი, ანუ შენთან სახში ხო, ყველა მაღაზიას რატო აქვს ერთნაირი წესი თუ კონკურენტია, ერთმანეთის კონკურენტები თუ ერთნაირი წესი არის, შეიძლება მოდელი ერთნაირი, მაგრამ წესებში განსხვავება მოლაპარაკების საგანია. ანუ შენ თუ რაღაცა პროდუქცია შემოგაქვს, ჩემთან ისეთი, რომელიც მე უფრო მჭირდება, შენ кэшბეკთან დაკავშირებით მე უფრო შეღავაც მოგცემ. მაგრამ შენ თუ შემოგაქვს ისეთი პროდუქცია პირობითად, რომელიც ჩემთან ძირითადად დაღზე იდება და ადგილს წამართმევს და ყურადღებას და ხარჯი მექნება და ნაკლები პროფიტი მექნება აქედან. იყიდება კარგად. ანუ შერეული კალკულაცია, ანუ ხო იცი საცალო ვაჭრობაში როგორია შერეული კალკულაცია, შენ გაქვს პროდუქტები, რომელიც იყიდება კარგად, მაგრამ ასორტიმენტი უნდა კონდეს დიდი, იმიტომ ასორტიმენტით იზიდავ ადამიანს. მე რო საყიდლებზე გავდივარ, შეიძლება 15 დასაყიდლის პროდუქტი მინდა და არ მინდა 15 მაღაზიაში ვიარო, ხო? ლოგიკურია. მინდა ერთ მაღაზიაში შევიდე 15-ვე იქ ვიყიდო. ამ 15-დან 5 შეიძლება ისეთი პროდუქტია, რომელიც კვირაში ერთხელ იყიდება, მაგრამ დახელზე უნდა იყოს. ხო, ეს შერეული კალკულაცია უნდა თამაში ახდევინებს ფულს მომწოდებელს. ხო, რაღაც დახელზე იდოს. რაღაც ბიზნეს მოდელი, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ყველა ბიზნესში რაღაც მოდელი. ხო, მაგრამ შენ ამ კი ძალიან უამრავი რთული კონსტრუქციები არსებობს ბიზნესში. მაგრამ იქ სადაც გარემო თავისუფალი არსებობს სასამართლო, იმიტომ სულ უნდა დაუბრუნდეთ ამ თემას, რაც ქართული ოცნების და ივანიშვილის პირადად ბრალია და რაც დამართა ამ ქვეყანას. სადაც სასამართლო არის თავისუფალი. რისკები არის ბიზნესისთვის შედარებით დაბალი, ეროვნული ბანკი სიგიჟეებს არ აკეთებს, მთავრობა ამდენ სუბსიდიებს არ განახორციელებს და ფულს არ ფლანგავს და ყველა თელ სისტემაში, თელ ვერტიკალში ყველა კორუმპირებული და კრიმინალი არ არის. ფარცხალაძეები, ღარიბაშვილები, ლილუაშვილები და ასე შემდეგ. იქ გარემოა ისეთი, რომ აი თუ ვიღაცა кэшბეკებით მაგალითად თავის პოზიციას იყენებს, იმას ექნება პრობლემა. ხვდები? ანუ ექნება ხელისუფლება უქმნის პრობლემას. ხო, ეხლა ხელისუფლება უქმნის როგორ პრობლემას, იცი რომ ესე თუ გაგრძელდა, ეგ ადამიანები დღეს რო ამბობენ, რომ დაკლების პოტენციალიო, რომ გამოვიდნენ, რომ დაალაგდნენ რა. და ეგენ შეიძლება აგროხაბში სუსტი შევიდა. ხო და რამდენიმე თვე შეიძლება თქვა რომ კენედი მე მოვკალი რა. ანუ პრობლემა არ არის რაღაც იარაღიანი ხალხი მოგიგზავნი, იმიტომ რომ დავდგა შოუ. რა თქმა უნდა გააკეთებ ამას. ეხლა აგროხაბში შევიდა, კარფურში რატო არ შევიდა? შეიძლება შევიდნენ, რამდენიმე მაღაზიაში შევიდნენ, ვერ გეტყვი ზუსტად. ხო, არა, კარფურში არ შევიდნენ, ანუ ბიძინა ივანიშვილთან არ შევიდნენ. სამაგროდ შევიდნენ აგროჰაბში. აგროჰაბი ვისია? კარფური ხო ბიზნესი არ არის, ბიზნესი არის რაღაც მე მგონი აქციონერი სათავო ოფისში სადღაც. მისი ხო, თვითონ აქ საქართველოში მე მგონი ბიზნესი არ არის. ქართულ ბანკიც არ არის ბიზნესი. გამიგე? ანუ ხო ხტები, ანუ შენ ფორმალურ რაღაცას იმაშვები ეხლა. თუმცა ვიცით რომ ქართულ ბანკი ბიზნესი. ხო და ნუ ეგრე ეხა იმ კარპუზზე და ჰაიდელბერგ ცემენტზე და ბევრ ბიზნესზე, ვითომ რომ ბიზნესები საქართველოში არ აქვს და სინამდვილეში ყველგან მისი ინტერესები. ეხლა აგროჰაბში შევიდა პირველი და გააპიარეს. ხო იცი ვისია? ახვლედიანის. ახვლედიანი არის იმის ძმა, ვისთანაც ოფიციალური ვერსიით სახში თორნიკე რიჟვაძემ თვითმკვლელობა სცადა. რა მაგის ძმის არის აგროჰაბ. ან პირველი ვისთანაც მივარდა. რატომ მივარდა? ხო და ნუ რავი თავისი ისინი აქ რატო დაიწყეს ახლა იმათ დაჭერა რა, ნუ შიდა კლანური დაპირისპირებაც ჰქონდათ ვიღაცების სამაგალითოდ უნდა დაისაჯა ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ ჩათვალა რომ მოატყუეს, ან ისი არ უყვარდათ, ან მისი მასთან დაკავშირებით სიმღერა არ იმღერეს, ეგ თვიმე. აი ესეთი სისტემა ქმნის სწორედ აი ამ ყველაფერს შესაძლებლად. და აი ესეთი სისტემა ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ არ უნდა მივცეთ აი ამ სერიოზული პრობლემიდან, იმიტომ ეს არის სერიოზული წნეხი მათზე, ხო? ანუ მათ შორის ავტოკრატია, ტირანია ხო არ არის ჯერ. ავტოკრატიას ჭირდება ან დეზინტეგრირებული მოქალაქე, ან ისეთი მოქალაქე, რომელსაც შეიძლება არ უყვარდეს ეს ავტოკრატი, მაგრამ მის წინააღმდეგ აქტიურად პროცესში არ ჩაერთო. ანუ რაღაცა უნდა მისცეს, ხო? ხო, მაგრამ ევროინტეგრაციას ხო ვერ აძლევს. დააკლებინებს რეალურად, ხო? ხო, გულებს დაიწერს. გასაგებია სანტი იძახის რომ აგერ ოპოზიციო პირიქითო მაღალი ფასების ხარისხი. ხო და ნუ ამას უნდა დაუპირისპირდეთ, მე ესე ხა მარტივი საქმეა თუ ხო არ მომობთ, ანუ კომპლექსური თემა და სწორი ახსნა საჭირო და ნუ სწორი ახსნა სჭირდება.
ხალხს ხო დიდ ნაწილს ეხა ეს ეკონომიკური რაღაცა თეორიების გარკვევა უჭირს ხო? მან იცხედავს რომ შეხა ხელისუფლება ლაპარაკობს ფასებზე და თან მოქმედებს და ოპოზიცია გამოვიდა და პირიქით იცავს თითქოს ამ ეკონომიკურ მოდელს თუ ბიზნესს იცავს და ესე მიაწოდა მე პროპაგანდამ რომ აი ჩვენ ფასების წინააღმდეგ ვართ და ოპოზიცია მაღალი ფასებისკენ არის. მესმის რომ მასშტაბის ეკონომიკა შეიძლება ყველა ვერ გაიგოს საქართველოში და ეს არც არის აუცილებელი, მაგრამ ის რომ სასამართლო დამოუკიდებელი არ არის, ამაზე უნდა ვისაუბროთ და ამას გაიგებთ. ის რომ ღარიბაშვილი კორუმპირებული, ამაზე უნდა ვისაუბროთ. ის რომ ლილუაშვილი ფულს ვიპარავდა, ამაზე უნდა ვისაუბროთ. ხო და მაგაში სკოლები თვითონ დაიჭერეს, რა ხო ხედავ ვიჭერს ეს მაგალითი ზუსტად აჩვენებს იმას თუ რა სიყალბეა ფასების პროპაგანდა, რასაც აკეთებენ. ანუ პრობლემა თვითონ მაგათი შექმნილი იყო. ვინ არის ღარიბაშვილი და ლილუაშვილი, ვინ იცნობდა საერთოდ? ანუ ბიძინა ივანიშვილმა შექმნა პრობლემა და მე შემდეგ ვითომ ბიძინა ივანიშვილმა მოაგვარა ეს პრობლემა. კობახიძე, მდინარაძე და ესენი ზუსტად იგივე ინსტრუმენტები არიან, მანამ სანამ ის ბიძინა ივანიშვილს ისინი ჭირდება, როგორც კი არ დაჭირდება, იგივენაირად მოისურვის, ან შეიძლება უფრო ცუდად მოისურვოს. და სწორედ ეს არის, ამაზე უნდა ვისაუბროთ და არა იმაზე, რომ ეხა 5%-ით მეტია რჩება დისტრიბუციას თუ ნაკლები რჩება დისტრიბუციას. არასწორი კუთხია ეს. ეს თემა დიწილად, ანუ ნორმალურ ქვეყნებში, რო ამბობ, რატო არ არის ეს მაგალითად სხვაგან ესეთი დიდი თემო. იმიტომ რომ ის 95%-იანი მთავარი არსებითი პრობლემა რაც არის გამომწვევი, აი ამ პრობლემის რაზე ჩვენ ვსაუბრობთ. როცა იმას ალაგებ, ესეც ლაგდება შემდეგ. ანუ შემდეგ თავისუფალი კონკურენცია და ბაზარი ღია, ანუ შესვლა შეუძლია ბევრს და კაპიტალი ძალიან მარტივად როცა მიიღებს სიგნალს, რომ აქ რაღაც არასწორი ხდება, ვიღაცეები კარტელურად გარიგდნენ და ფასი მაღალი დაიჭირეს, სხვა კაპიტალი შემოვა და ამათ გააკოტრებს ძალიან ჩვეულებრივად. ხო, კი ბატონო, რო შევაჯავოთ მაშინ ახლა ეს საუბარი ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, რა გამოდის რომ ფასები ამ შემთხვევაში როგორც თქვენ ამბობთ, არის ხელისუფლების ბრალი და თვითონვე ხელისუფლება ებრძვის თავისუფლად შექმნილ პრობლემას. კი, როგორც წესი ეს არის დასკვნა? ხო, როგორც წესი არა მარტო ფასებთან დაკავშირებით, ყველგან ეგრე ხდება. ანუ შენ უნდა შექმნა ჯერ პრობლემა და შემდეგ მხსნელად უნდა მოევლინო საზოგადოებას. ყველა ავტოკრატი, ტირანი ესე იმაშუება რა, თვითონ შექმნიან პრობლემას და შემდეგ არის ახსნელი რომ აი გავითვალისწინეთ ჩვენ მოქალაქეების რაღაცა შფოთვა წუხილი და ამიტომ ვებძვით ამ ბოროტ ბიზნესის წარმომადგენლებს. თან იმ ქვეყანაში, სადაც დემოკრატიის დიდი ტრადიცია არ არსებობს და განსაკუთრებით სკოლის პერიოდიდანაც ფინანსურ-ეკონომიკური საბაზისო განათლებას არ ვაწვდით ჩვენ შვილებს, ხო? ცოტა მარტივია მტრის ხატის გამოკვეთა და ბიზნესთან დამოკიდებულება საქართველოში, ხო იცი, მეწარმეობის ტრადიცია არ არის, ბოროტი ბიზნესი, ბოროტი ბანკები და სწორედ ამაზე დაჯდა, იმიტომ რომ ურთულესი პრობლემა, რომელიც მათ აზიანებს, გადაიტანოს ის არის სხვაგან. ხო, მაგრამ თქვენი პროგნოზი როგორი იქნება ხა? შეძლებენ ფასების დაწევას თუ არ შეძლებენ რეალურად? ნუ არ ვიცი რა აქვს განზრახვა, ანუ მათ შეუძლიათ თეორიულად ყველაფერი ამ შემთხვევაში გააკეთონ. ან ბიზნესი შეიძლება გაუძალიანდეს თქვაც, რომ იმიტომ როგორი რაღაცა იცი, რომ ეს რო იყოს 500 მილიონიანი სეგმენტი ბიზნესის. რა ვიტყოდი, რომ საერთოდ შეიძლება გაანულებიონ, რომ თქვა, რომ აი ხედავ სუსი რა მაგარი მამუკა მდინარაძე რა მაგარი ტიპი ყოფილა, იარაღი ჩევიდა და ყველაფერი უფასო 500 მილიონი რო იყოს. მაგრამ ეს სეგმენტი არის 20 მილიარდიანი, უფრო დიდი. ხო ხვდები? ანუ 20 მილიარდიანში შენ რამდენიმე პროცენტების აქეთ-იქით თამაში რო დაიწყო, უკვე ძალიან დიდ თანხაზე ადიხარ და შემდეგ ესენი ხო უნდა გადააზღვიო, ან უნდა უთხრა რომ იმიტომ შემდეგ ვერ მოგიტანს შენთან რაც მოქონდა რა, ის ატკატები ხო უნდა გადაიხადოს ამათმა. ის ოფიციალურად რაც ქართულ ოცნებას აძლევენ 60 და 100.000 თუ 120.000, მართლა 120.000 ხო არ აძლევენ. თავის წილს იღებს ყველა, მაშინ იმ წილიდან მოაკლებს. ან რაღაცა შემდეგ დაპირდება და ეტყვის რომ მოდი ეხლა იმისათვის, რადგან მე თამასა მაღლა ავწიე, მოდი რაღაც კონკრეტულ ბრენდის პროდუქტებზე საჩვენებლად კარგი რო იყოს რომ დამიწიე, რომელსაც ისედაც ნაკლებად მოიხმა საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ გასაპირებულად კარგი იქნება, დამიწიე რაღაც 2 ლარით, 3 ლარით ან რაღაცა, ჩვენ გამოვაცხადეთ ამ დიდ გამარჯვება და ის დანაკლისი რაც ქონდა აგინაზღაურებს სხვა გზით. მაგათია რა, ერთი ჯიბიდან მეორე ჯიბეში უნდა გადაიტანოს. ხო, მაგრამ მოსახლეობაში უნდა ყოფილი დარჩეს. ხო, ამიტომ უნდა ვილაპარაკოთ ბევრი. იმაზე თუ რა არის სწორი, რა იწვევს ამას და რა გველის თუ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი დარჩება აქ. ეს საუბარი და ეს პრობლემა, რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, იქნება მონაგონი. რატო? იმიტომ რომ სრული იზოლაციის პირობებში, ანუ რუსეთთანაც კი არაფერი არ ექნება იმ კაც სავაჭრო. ანუ ხო წარმოედგინა ვითომ რომ მე შუაში ვიქნები და ვევაჭრები აქ ჩინეთი მეყოლება იქ რუსეთი აქეთ მაინც დასავლეთის ინტერესები. ანუ დასავლეთი ჩაიხსნა სრულად, ანუ
დასაბალანსებლად ვერაფერს ვერ იყენებს. ჩინეთს ხო ხედავ აგერ ქართული ქათმის შესყიდვასთან დაკავშირებით მემორანდუმზე მოაწერა ხელი მეორჯერ ჩასვლის შემდეგ, ანუ დაცინეს ჩინელებმა. იმიტომ ჩინეთს ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან იზოლირებული საქართველო რა თქმა უნდა, ანუ ჩინეთის პოლიტიკა რა არის? გზები, სავაჭრო ურთიერთობები. აქ შუაში მე რო წარმოდგენა მქონდა, რომ რაღაც აქტივში შემოვდივარ, რომელმაც შეიძლება გამიიოლოს ჩემი აბრეშუმის გზის პოლიტიკის განხორციელება ევროპასთან და მწყიდველუნარიან ამერიკის შეერთებულ დასავლურ ბაზრებთან, უცებ ვიღაც ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა. ანუ მისთვისაც საინტერესო არ ხარ, ანუ რითი უნდა ევაჭროს რუსეთს? ის ვინც რუსეთს ვერ ევაჭრება, ის ვერაფრით, ხო? ის გაიმეორებს საქართველოს ისტორიის გამეორების საფრთხეს, წინაშე აყენებს თითოეულ მოქალაქეს. მაშინ როცა თუნდაც ის ბოლშევიკები, რომელიც წითელ არმიას, მე-11 არმიას საქართველოში შემოუწყდნენ და საქართველოს ოკუპაცია მოახდინეს და ბედნიერები იყვნენ, ის ბოლშევიკები ახლო მომავალში შემდეგ იქედან რამდენიმე წლის შემდეგ და ბოლო ნაწილი 1927 წელს თვითონ დახვრიტეს იმათმა რა. ანუ ის ადამიანები, ვინც ამ კორუმპირებულ მოძალადე რეჟიმის ჭანჭიკად დღეს ფიგურირებენ, ისინი დაიღუპავენ თავს, საკუთარ შვილებს დაღუპავენ. ხვალ და ზეგ, თუ ჩვენ ეს რეჟიმი ვერ ჩავანაცვლეთ. ამიტომ არის აუცილებელი, რომ პოლიტიკურმა სეგმენტმა ერთხელ და სამუდამოდ გაიაზროს, რომ საქართველოს არჩენება ოპოზიციის მხარე საერთოდ არ ჩანს არაფერი, რამაც შეიძლება პრობლემა შეუქმნას. არა, მე ეგრე არ ვიტყოდი. ანუ შეხედე ნახე, პირველი ზალა არ ჩანს, ზალის ცენტრი. მაგაზე ზალის ცენტრი, ანუ ზალის ცენტრს შენ ვერ გამოკვეთავ ხელოვნურად. ანუ ხელოვნურად ზალის ცენტრის გამოკვეთა საქართველოს ნაირ ქვეყანაში თან, რომელიც ავტოკრატიას ებრძვის, არის უაღრესად კომიკური. ანუ თავს გაინადგურებენ ადამიანები, რომლებიც გამოკვეთა შეეცდებიან ხელოვნურად რაღაც პროცესების ფორსირებას. ეს იქნება 4-ში ვიწყებთ, 4-ში ვამთავრებთ, ნაწილი 2. მერწმუნე. ამიტომ ბუნებრივი პროცესია ეს და ოპოზიციაში, ეხლა რა კონსულტაციებიც გვაქვს და საუბრები, მე ვხედავ, რომ ძალიან ბევრ პროტაგონისტს, ანუ სუბიექტს, ოპოზიციურ პოლიტიკურ სუბიექტს ეს აქვს გააზრებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ პრობლემის გააზრება არის პირველი სწორი ნაბიჯი, რომელიც შეიძლება გადადგმოთ, რომელსაც აქამდე არ ვაკეთებდით. ამის ირგვლივ და ჩვენ პოლიტიკურ სპექტრს გვაძლიერებს ის წინააღმდეგობა მოქალაქეების უპრეცედენტო, რასაც ვხედავთ ამ ქვეყანაში, სადაც ადამიანებმა თვითონ განგვისაზღვრეს ჩარჩო. ანუ არაფერი არაორგანული და ავტოკრატიული არ მიიღეს. 14 თვეა ქუჩაში არიან და მიუხედავად იმისა, რომ ჯოჯოხეთი გაატარა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს ეს ადამიანებმა, მაინც არ დათანხმდნენ არაფერზე, რაც ანუ ფსევდოა, ყალბია თვითონ, იმიტომ გრძნობენ უკვე საზოგადოება იმდენად გაიზარდა, რომ დაკვეთა გააჩინა, რომ ქვევიდან ზევით მე უნდა განსაზღვრო ამ ქვეყნის მომავალი და შენ პოლიტიკური სპექტრი ხარ ინსტრუმენტი იმის განსახორციელებლად, რაც მე მაქვს ჩაფიქრებული. ეს არის სწორედ დემოკრატიული დაკვეთა. ამ დემოკრატიულ დაკვეთას პოლიტიკური სპექტრი როგორც კი უპასუხებს, სათანადოდ უპასუხებს, მაშინვე მოხდება ძალის ფორმირება, იმიტომ ძალა რაში მდგომარეობს? ძალა არის ნდობის საკითხი, მე რა, ნდობა უნდა დავაბრუნოთ. ხო, უნდა დავაბრუნოთ ახლა. სწორად როცა მოიქცევი, მაშინ დაბრუნდება ნდობა. არ არის მარტო არის ერთიანობა და ვერანაირი ერთიანობა ვერაზოს არ არის ეს მარტო ლაპარაკი. იქ ვერ შედგება, ხო? არ გამოვრიცხავ არაფერს მომავალთან დაკავშირებით, ხო? მაგრამ იმედიანად ვარ განწყობილი, იმიტომ ამ ადამიანებს შეიძლება ყველასთან ერთად ვერ მოხდეს რაღაცაზე ჩამოყალიბება, მაგრამ უკვე ბევრი პოლიტიკური მოთამაშეა, რომელსაც შეიძლება ამ წესების მიღება, რაც პროტესტმა მას შესთავაზა, მას საერთოდ არ სურდეს, იმიტომ შეიძლება არაკონკურენტულად ვრიდეს თავისად თავს, მაგრამ ესმის და გააზრებული აქვს, რომ ეს არის ერთადერთი სწორი გზა და ამ გზაზე უნდა გავაგრძელოს სიარული. სხვა შანსი ჩვენ ქვეყანას არ აქვს. რავი, უბრალოდ ბევრი დროც არ აქვს. ხო, ნუ ეგრე არ ვიტყვი. რომ მალე 2028 წლის არჩევნებიც მოვა, ამდენ ასე იმას რა. ბევრი დრო არ გვაქვს, რას ნიშნავს? შენ უნდა აკეთო, რაც არის სწორი. ხო გესმის? და როდესღაც მოიტან შედეგს ეს. როდესღაც როდის? ხო, როცა მოიტანს. თუ 20 წლის მერე. თუ არასწორს აკეთებ, არასდროს შედეგს არ მოიტანს. ანუ სწორი არის ის, მაგალითად უკრაინელები დღეს რომ წინააღმდეგობას უწევენ რუსებს თავისი სამშობლოს დასაცავად, ეს არის სწორი. მე-5 წელი იწყება. და იარაღით ხელში სანგრებში არიან, ჯოჯოხეთს გადიან, მაგრამ მაინც იბრძვიან, იმიტომ იციან რომ ეს არის სწორი. თუნდაც სახელმწიფოებრივი შენარჩუნება, თუნდაც დამოუკიდებლობის შენარჩუნება და თუნდაც საკუთარი ოჯახების დაცვა. და ჩვენ არ გვაქვს არც იმის უფლება და არც ფუფუნება, რომ დავდგეთ საქართველოში და ვიწწუნოთ იმაზე, თუ რატო არ იწყება 4-ში და რატო არ მთავრდება 4-ში, იმიტომ ეს არის სიყალბე.
ჩვენ უნდა ვიაროთ სწორი გზით. გასაგებია. მაშინ გვექნება შანსი. მე ვლაპარაკობ შანსზე. გასაგებია, მადლობა დიდი გადაცემაში. მადლობა, მე რა პირიქით.